რუსეთის პრემიერ-მინისტრი ბელორუსიისთვის ბუნებრივი აირის მიწოდებასთან დაკავშირებით პრობლემის მოგვარებას ცდილობს. ვლადიმერ პუტინი თავის ბელორუს კოლეგას მიხაილ მიანისკოვიჩს შეხვდა. ევროპაში რუსეთიდან გაზის ექსპორტი შეფერხებულია, თუმცა მომდევნო დღეებში მომარაგების განახლებას ვარაუდობენ. რუსულმა კომპანიებმა ბელორუსიის გადამამუშავებელ ქარხნებს აირის მიწოდება 1 იანვარს მას შემდეგ შეუწყვიტეს, რაც მინსკი და მოსკოვი ფასთან დაკავშირებით ვერ შეთანხმდნენ. თუმცა ვლადიმერ პუტინის განცხადებით რუსეთის ხელისუფლება დაპირებას ასრულებს და ბელორუსიის ეკონომიკას 4 მილიარდი დოლარის სუბსიდიებს იაფი ენერგომომარაგებით მისცემს. რუსული გაზი პოლონეთსა და გერმანიას ბელორუსიის გავლით მიეწოდება.